შუადღემშვიდობის საობიექტივის ტელე და რადიო ეთერში რეგიონული სიახლეების დრო არის. ეთერშია თოქ-შოუ კახეთის საათი. მე კი ჟურნალისტი ილია მარტყოფლიშვილი ვარ. ეთერში თოქ-შოუ კახეთის საათია. მე კი ჟურნალისტი ილია მარტყოფლიშვილი ვარ. ჩვენ წინა გადაცემაში ვსაუბრობდით, რომ ისტორიულ ჰერეთში მართლმადიდებელი მოძღვარი აზერბაიჯანელმა მესაზღვრეებმა აღარ შეუშვეს დემეტრე თეთრუაშვილი საზღვრიდან უკან გამოაბრუნეს. და ისტორიულ ჰერეთში ჩვენი ქრისტიანი თანამემამულეები ლოცვაზე დასწრებას ვეღარ ახერხებენ. გუშინ ამ ფაქტთან დაკავშირებით ქართველმა ისტორიკოსებმა გამართეს პრეს-კონფერენცია. ქართველი ისტორიკოსები მიიჩნევენ, რომ ამ ფაქტთან დაკავშირებით და ისტორიულ ჰერეთში არსებულ პრობლემებთან დაკავშირებით დუმილი უკვე აღარ შეიძლება. ისინი მიიჩნევენ, რომ აქამდე ამ თემებზე ღიად არ საუბრობდნენ, რადგანაც ერიდებოდნენ საკითხის გამწვავებას, თუმცა ახლა ისინი თვლიან, რომ დუმილის დრო აღარ არის, რადგანაც პრობლემებმა უკვე მასშტაბური ხასიათი მიიღო. რა პრობლემებზე საუბრობენ ქართველი ისტორიკოსები, ნახოთ პრეს-კონფერენციის ჩანაწერი. მოხდა ისე, რომ ამ ტერიტორიაზე მცხოვრებ ქართველებს, ქრისტიან ქართველებს, რომლებიც არიან დაახლოებით 7000, ჰქონდათ მხოლოდ ერთადერთი მოქმედი ეკლესია. ესეც რატო ხდებოდა ძალიან რთული საქმელია, მაგრამ ფაქტია, ეს იყო კახის წმინდა გიორგის ეკლესია, მაგრამ ახლახან დაახლოებით 1 თვის წინ ქართველ მღვდელს, რომელიც იქ მსახურობდა, არ მიეცა საშუალება გადაეკვეთა საქართველო-აზერბაიჯანის საზღვარი. შესაბამისად, შეიძლება ითქვას, რომ ეს ერთადერთი მოქმედი ქართული ეკლესიაც დღეს არის ფაქტობრივად დაკეტილი. ჩვენ სრულად ვითვალისწინებთ იმ კეთილმეზობლურ და ჭიდრო ურთიერთობებს, რაც საქართველოსა და აზერბაიჯანს შორის არის. ოდნავადაც არ გვინდა ჭრილი მივაყენოთ ამ ურთიერთობებს. პირიქით ვფიქრობთ, რომ ასეთი ფაქტები აყენებენ ჭრილს ორი ქვეყნის კეთილმეზობლურ ურთიერთობას. ვფიქრობ, აზერბაიჯანისა და საქართველოს ხელისუფლებებმა, სამთავრობო უწყებებმა, ყველამ, ვისაც ეს საკითხი მეტნაკლებად ეხება, ცდა არ უნდა დააკლონ, რომ ეს ხელოვნურად შექმნილი პრობლემა მოგვარდეს. პარალელისათვის ვიტყვით, რომ საქართველოში მცხოვრებ აზერბაიჯანელებს არაფერი მსგავსი პრობლემები არ აქვთ და არც უნდა გქონდეთ. მათ აქვთ რამდენიმე ათეული მოქმედი მეჩეთი, რამდენიმე ათეული სასულიერო პირი და ამ ფონზე, როდესაც ქართველებს აქვთ ერთადერთი ეკლესია და ერთადერთი სასულიერო პირი და იმ სასულიერო პირსაც ასეთი დაბრკოლება ექმნება, ვფიქრობ, ეს არანორმალურია. გასათვალისწინებელია ისიც, რომ აი ასეთ საკითხებზე ჩვენ საჯაროდ არ საუბრობდით, სწორედ იმიტომ, რომ ჭრილი არ მიგვეყენებინა ამ ურთიერთობებისათვის, ვფიქრობთ, ეხლა უკვე შეიძლება ამ თემებზე საუბარი. მსგავსი პრობლემები ექმნებათ ქართველ ისტორიკოსებს, სპეციალისტებს, უბრალოდ ტურისტებსაც. თქვენ წარმოიდგინეთ ისტორიული ძეგლების უბრალოდ გადაღება და თვალიერებისასაც კი. აღარაფერს ვამბობთ იმაზე, რომ ქართველ ისტორიკოსებს საერთოდ არ გვეძლევა საშუალება შევისწავლოთ აქ არსებული ისტორიული ძეგლები და მათი დღევანდელი მდგომარეობა. მეტიც, ამ ძეგლების უმრავლესობა გამოცხადებულია აბსოლუტურად, რა თქმა უნდა, ხელოვნურად და აბსოლუტურად ისტორიულ სიმართლესთან ამას არაფერი აქვს საერთო, ალბანური კულტურის ძეგლებად. ჩვენ გვინდოდა, რომ საზოგადოებას უფრო მეტი შეეტყო აი ამ ფაქტის შესახებ. ოფიციალური ვერსია არის, რომ მამა დემეტრეს სასულიერო პირს, რომელსაც დაატოვებინეს ფაქტობრივად ეს ტერიტორია, არ აქვს აზერბაიჯანის მოქალაქეობა და ადგილობრივი კანონმდებლობის მიხედვით სასულიერო პირს უნდა ჰქონდეს ადგილობრივი მოქალაქეობა. თუმცა აქ ჩნდება ასეთი კითხვა, თუ კი 2 წლის განმავლობაში, მეტი 25 წლის განმავლობაში შესაძლებელი იყო ემსახურა იქ ქართველ სასულიერო პირს, რა შეიცვალა ახლა.
ვფიქრობ, აქ უბრალოდ არის კეთილი ნება საჭირო ორ ქვეყანას შორის ურთიერთობებში და ასეთი მარტივი საკითხები, რა თქმა უნდა, მარტივადვე მოგვარდება. ჩვენ ვითვალისწინებთ იმას, რომ ეს ეკლესია არ არის მხოლოდ სასულიერო ცენტრი, არამედ ეს არის ერთგვარად კულტურული ცენტრი, ისტორიულ-კულტურული მემკვიდრეობა ამ რეგიონის და ვფიქრობ, ამ საკითხზე უკვე დუმილი ნამდვილად არ შეიძლება. მსგავსი პრობლემა არის ამ რეგიონის ერთ-ერთი ყველაზე გამორჩეულ სალოცავთან დაკავშირებით, შეიძლება ვთქვათ, ყველაზე მთავარ სალოცავთან დაკავშირებით, ეს არის ქურმუხის წმინდა გიორგი, სადაც ქართველ მღვდელმსახურს სასულიერო პირს ეძლევა მხოლოდ წელიწადში ორჯერ რელიგიური რიტუალის აღსრულების საშუალება, მხოლოდ გიორგობის დღესასწაულებზე. ვფიქრობ, ესეც არანაირად არ ეწერება ამ კეთილმეზობლურ ურთიერთობებში. შესწავლაზე ლაპარაკი ზედმეტი, აი პარადოქსია, საქართველოს საზღვართან ასე ახლოს მდებარე ისტორიული ძეგლები ქართველ სპეციალისტთა, ისტორიკოსთა და ხელოვნებაცნებთა მიერ ფაქტობრივად შეიძლება ითქვას, რომ თითქმის არ არის შესწავლილი. არა, ეს ასე იყო, თქვენ წარმოიდგინეთ საბჭოთა პერიოდში სამწუხაროდ ასე იყო, პარადოქსია ერთიანი სახელმწიფო იყო, მაგრამ შეზღუდული იყო ეს შესაძლებლობა და ინერციით გრძელდება დღემდე. კიდევ ერთხელ გავიმეორებ, რომ ეს არის საკმაოდ დელიკატური საკითხები ორ ქვეყანას შორის, როგორი მჭიდრო პოლიტიკური და ეკონომიკური ურთიერთობა და არავის არ უნდა ხოლმე ამ ურთიერთობების გაფუჭება ერთგვარად და ამიტომ ეს მხოლოდ რჩება სპეციალისტების, ასე ვთქვათ, სამზარეულოში, მაგრამ ვფიქრობ, უკვე დროა ასეთ საკითხებზე ვისაუბროთ და ვითხოვოთ მოგვარება. რა თქმა უნდა, უწყვეტად 1990 წლიდან ეს ეკლესია უწყვეტად გახდათ მოქმედი. მღვდელმსახურება იქ არ სრულდება. შესაბამისად, ანალოგიური მდგომარეობა იქ არის რამდენიმე დიდი ქართული სოფელი, რომლებშიც არის საკმაოდ კარგი ეკლესიები, კარგ მდგომარეობაში, ეს არის თქვათ მეშაბაში, ითითალა, ალიბეგლო, მაგრამ მიუხედავად ამისა, იქ მღვდელმოქმედება არ სრულდებოდა და ყოველთვის პრობლემასთან იყო დაკავშირებული. მაინც უნდა აღინიშნოს, რომ ეს არის ერთადერთი მოქმედი ეკლესია. სხვა ეკლესიები, სხვა სოფლებში, რომლებშიც უმრავლესობა კი არა, ყველა ქართველია მოსახლეობა, იქაც არ ეძლევა საშუალება ამოქმედონ. ის დავაზუსტებდი, რომ 7000 ეს არის ქრისტიანი ქართველი, თორე იქ არიან მაჰმადიანი ქართველებიც, ეს საუბარი არის კახის წმინდა გიორგის ეკლესიაზე, არის იქ საკათალა ბელაქანის რაიონები, სადაც ცხოვრობენ მაჰმადიანი ქართველები, ანუ ეთნიკური ქართველები გაცილებით მეტია, მაგრამ ლაპარაკია კახის რაიონზე, სადაც ქრისტიანი ქართველები ცხოვრობენ და ეს პრობლემები მათ ექმნებათ უკვე მრავალი ათეული წელია, თუმცა ეს ღვთისმსახურება, რომელიც 90 წელს აღდგა კახის წმინდა გიორგის ეკლესიაში, აი განუწყვეტლივ აღესრულებოდა აი აქამდე. 90 აგერ უკვე 25 წელია თითქმის და დღეს აი ეს პრობლემაც შეიქმნა. მეც მინდა რომ საგანგებოდ აღვნიშნო, ახლა აზერბაიჯანელები ჩვენი მოძმეერია ნამდვილად და ჩვენი სტრატეგიული პარტნიორია და ძალიან ახლო მეზობელი, მეგობარი ქვეყანა, მაგრამ ნუ ახლა მეგობარ ქვეყნებს შორისაც აი ეს გაუგებრობა რომ არის, ეს ძალიან ცუდია, იმიტომ რომ მათ ამდაგვარი პრობლემები აქ არ ექმნებათ, რელიგიური პრობლემები აქ ჩვენს ქვეყანაში, მათ მეჩეთებს, მათ სასულიერო, ასე ვთქვათ, დაწესებულებებს აქ არ ექმნებათ, როგორიც ჩვენ გვექმნება იქ. და ამის მომსწრეები პირადად ჩვენც ვართ. გადასვლა საზღვარზე საზღვარზე გადასვლაც კი პრობლემებთან არის ხოლმე დაკავშირებული და იქ მონახულება, კვლევა ამაზე საუბარი ზედმეტია და რა მოხდა ახლა? ჩვენ ამ კითხვას ვსვავთ და ამ კითხვაზე პასუხი რასაკვირველია აზერბაიჯანის მხრიდან უნდა გაეცეს. ან რა შეიძლება იყოს გამოსავალი? ამ გამოსავალს ჩვენ ვერ მოვძებნით. ჩვენ შეიძლება საკითხი დავაყენოთ. გამოსავლის ძიება ეს არის ადგილობრივი იქაური ხელისუფლების ვალი და შესაბამისად ეს საკითხი უნდა გადაწყდეს. სერგო ორჯონიკიძემ თავის დროზე და სხვა შულავერის შეთქმულებმა აჩუქეს ეს ტერიტორია აზერბაიჯანს. ნუ ჯერ ვითომ პრაქტიკულად აჩუქეს. მთელი ეს ტერიტორია დაახლოებით საზღვრიდან ახლა საათნახევარი სავალი სულ საქართველოა.
ამას მეტყველებს ეს ტაძარიც, რომელსაც ქვია ქურუმუხის წმინდა გიორგის ტაძარი. ეხლა იმის გამო, რომ ეს საკმაოდ ცნობილი ამბავია, ამიტომ აზერბაიჯანის მეცნიერებმა შექმნეს ახალი თეორია, თითქოს ეს არის ალბანური კულტურის ძეგლი. ეხლა მოგეხსენებათ, რომ ალბანელები მურვანყრომ თავის დროზე მთელი ელიტა გადაასახლა არაბეთის ემირატებში და მას მერე კიდე ნარჩენი ალბანელების ასიმილირება მოხდა აქ დასახლებულ თურქმენულ ტომებში, ასე რომ ეს ალბანური კულტურის ძეგლი ვერანაირად ვერ იქნება. ქართულ მხარეს სურს, რომ აქ მონასტერი გაკეთდეს, დიდი ხანია სურს, მაგრამ სამწუხაროდ ეს საკითხი ვერ წყდება. მიდის ახლა კამათი იმაზე არის თუ არა ალბანური ეს ძეგლი, მაგრამ ნუ ხო ცნობილია ქართველი ისტორიკოსებისთვის, რომ ეს არის ქართული კულტურის ძეგლი და ძალიან ძლიერი მოქმედი სასწავლო მოქმედი ტაძარი. ზარია გისმენთ? აი გამარჯობათ, მოგესალმებით. და იცით მე რა მინდოდა მეთქვა, როდესაც ეხლა გაჟღერდა ინფორმაცია იმის შესახებ, რომ აი ჩვენი ქართველები და მღვდელი და ასე შემდეგ ჩვენ ტერიტორიაზე არ უშვებენ. რასაკვირველი ამის უფლება დამნაშავე უკვე რამდენი ექსცესები მოხდა და როდესაც ჩვენ ალიევის ძეგლი გვაქვს, ალიევის ბაღი გვაქვს, ფულად ბოლბოლოღლის მამას ძეგლი აუშენეთ. იცით რა თამოყარეობა არა გვაქვს ქართველები და აზერბაიჯანელები, იმიტომ პატივს არ გცემენ. არც ალიევის ძეგლი, არც ფულად ბოლბოლოღლის ძეგლი თვითონ არ აქვს აზერბაიჯანელებს და ეს ხომ არის ფარისევლობა, ხო გამოვდივართ ჩვენ ქართველები, ფარისევლები, ჩვენზე ძალიან უყვართ ანერთიან მეორეო და მაპატიეთ და ეს შეტევის პოზიცია და აი ეს თამოყარეობის პოზიცია რომ გრძელდება აი ამ წლებისა და საუკუნეების, თუნდაც საუკუნეების განმავლობაში. იმიტომ არის რომ აზერბაიჯანელების მასხარად გვიგდებენ და სად არის ახლა მედიას ღალება, იგივე რუსთავიორი, იგივე იმედი, იგივე მაესტრო, მაშინ ჯოხები რო გადმოწიეს ოსეთში, ატყდა ერთი ამბავი მთელი მსოფლიო ზამზარებდა. ეხლა არ არის სასამზარო საქმე თუ უყარს სამშობლო. თუ რუსები რაღაცას გააფუჭებენ, მაშინ არის მთელი მსოფლიო ფეხზე დგება და ეხლა ეს არ არის ფეხზე ასადგომი, მაგრამ რასაკვირველია არც ამერიკა არ გადაიკიდებს აზერბაიჯანს და არც თურქეთს, იმიტომ რომ მუსულმანური სახელმწიფოებია ბევრად ჩვენზე დიდები არიან, კარგი ურთიერთობა აქვს და უთამოყვარეო და 2 მილიონიანი არის, არავის არ უყვარს და არავის პატივს არ სცემს. ყველაფერი ჩვენი ბრალია. დიდი მადლობა ზარისთვის, გეთანხმებით ყველაფერში და მეგობრობა არის ორმხრივი. თუ კი ქართული მხარე მათ მეგობრად და მეზობელ ქვეყანად მიიჩნევს, უნდა იყოს ანალოგიური დამოკიდებულებაც. ასე რომ გეთანხმებით